ნაციონალური მოძრაობა წარმოდგენილები აქვს საქართველოში არც თუ ისე მცირე რაოდენობით და ფიზიკურ დაპირისპირებაზე გადმოვიდნენ როგორც პოლიციელები, ასევე თვითონ დეპუტატები, ზოგიერთი ხოც დეპუტატი და რა თქმა უნდა ეს საშიშროებას წარმოადგენს მუნიციპალიტეტისთვის, როდესაც ესეთი ხელმძღვანელი ყავს ბეგლარაშვილის სახით მუნიციპალიტეტს და აი ესეთი ზონდერჯგუფები მუშაობენ ოპოზიციური პარტიების და ზოგადად საზოგადოების მიმართ, რომ არ ამხილონ ეს რეჟიმი ყოველდღიურად, უპირისპირებს ჟურნალისტებს, აგინეს ფეხქვეშ გათელეს, არის ამისი კადრები, თავარი ჟურნალისტი ბატონი გიორგი ახალკაცი, ფორმულა ჟურნალისტი ბატონი ლადო ბიჭაშვილი, ფიზიკური შეურაცხყოფა და სიტყვიერ შეურაცხყოფა მიაყენეს, ასევე ჩვენ ერთ-ერთ დეპუტატს იძალადეს ბატონ გიორგი შარიფაშვილის მიმართ მაისური დაახიეს. და ესეთი სამარცხინო სცენის მომწრენი გავხდით დღეს ახ და რომელიც მე აი ამ ზონდერჯგუფებს ხელმძღვანელობდა ვინმე ჩოქური, პოლიციის უფროსი არის ესეთი წარმოდგენილი კასპში და ის მართავდა აი ამ ვაქხანელიას, აი ამ ბარდახს. ეს მათი სახეა, ხო? ეს ქართული ოცნების სახეა, რაც აი აქ ხდებოდა დღეს. ეს არის პირდაპირ მნიშვნელობით ქართული ოცნების სახე. შემდეგ ასევე იძულებულები გაქვადეს ყველა ეს ადამიანები, ზონდერები, ქოცმაქციები და ეს უსინდისო წარმონაქმნები, ბუნებრივია, მე ყველაზე არ მაქვს ისრები გადატანი, მაგრამ ის უსინდისო წარმონაქმნები, ვინც ქმნიან, ვინც უნდა ქმნიდნენ პოლიტიკას და პირიქით ბუმერანგივით შემოუტყიელეს საზოგადოებას ეს პოლიტიკა, ესენი ერთ სივრცის ქვეშ მოექცნენ და შემდეგ მერე ჩვენ დავაბოკნომეთ საკრებულოს მთავარი ჭიშკარი, მთავარი შესასვლელი. რა თქმა უნდა, საკრებულო შენობაში სხვა ღირსეული ადამიანებიც იყვნენ, მაგრამ მათ ეს დაბოკნობა არ ეხება. დაბოკნობა მხოლოდ და მხოლოდ ეხება იმ ქოც წარმონაქმნებს უსინდისო საგნებად, რომ აქცია დღეს ქართულმა ოცნებამ.